ნარჩენია, ადვილი არ არის მაჩვენასამჯელო. არ ცდილობს. აი კარგი დარტყმა გიორგისგან. ცოტა გახსნილი მიდის, მაგრამ არ აუშავს შინა ქანა. მძიმე დარტყმებია. კი, ძალიან მძიმე დარტყმები. უძლებს მეტოქე. დაობის და აქვს კარგი ფიზიკური ძალა. კარგი კომბინაციით შევიდა გიორგი. ქეთქებადი არის, არა? კი. სხვათა შორის აპრილის წამებულთა სულები დაგვცერიან ჩვენ და ხარობენ ზეციურ ნაწელში, რამე თუ აღსრულდა ნება მათი, აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. არა, აი კი. ო! გახსნილი ბრძოლა მიდის, მამაპაპო ჩვენ ჯენაცო. კარგი. აა კარგი ბრძოლა მიდით ბიჭებო. აი, მომწონს, მომწონს. გიორგი დაასრულებს ამ ბრძოლას. მუშაობს. მუხლი, კიდე ერთი მუხლი. კიდე ერთი მუხლი, სავარაუდოდ ეგრე კიდე. რა თქმა უნდა. რამდენად მზად არის გიორგი იგივე ტემპი შეინარჩუნოს მეორე რაუნდში. აი ესეთ პრინციპში ნებისმიერი ოპა, MMA-ს მებრძოლის კიდე სეტკას მოკიდა ხელი. კარგი გადაყვანა. მაგალი სვიპი, ამპლიტუდული გდება, რაც ოვაციებით შეხვდა მთელი დარბაზი. სავარაუდოდ სამკუთხედზე გადადის, თუ კი ხელი დაუტოვა, კი გადავიდა მეორე ფეხიც უნდა გადაიტანოს წესი და დანებდა. აი, გაკეთებელი სხვა ვუვარჯიშია ერთად, მაგრამ აი ყველა მინდა რომ გაიგოს. აი გიორგი ლობჟანიძემ გაიმარჯვა.